მალე გავალთ? ჰა? მალე გავალთ? შეიძლება გავალთ. რაღა შეიძლება სავსე არ არის გაზო ვეღარ მეტევი, ოღურებ. კარგი რა. ჩქარა ადით რა, ჩქარა. გამარჯობა მძღოლო. როგორ ახარ? გამარჯობა. როგორ ხარ? ნენელა. რა გაგივანიტეთ რა. დავიდა. უკაცრავად დიდი ბოდიშით რა, ისა. აი ამ ფანჯარას ვეწვალები და ვერც იმაშვები. იღება ეს ფანჯარა ბოდიში? იღება. ხო და ნაბანაბი ვარ და არ გააღოთ რა, ისა. გავცივდები. პატივცემულო უკაცრავად და დელისთან მიდის ეს მარშრუტკა. დელისთან არ მიდის. აბა რადგან ადის მარშრუტკა დელისთან რომელიც? თქვენ ქალბატონო, დაგიკავეთ მაგას თორე წუხდებით თქვენ. არ ნუ გერიდებათ, დაგიკავეთ. მიაწოდეთ არა. დაგიკავეთ, ნუ გერიდებათ. რა პრობლემაა, შეწუხდებით, დაგიკავეთ. მოგცემ? მომეცეთ, დაგიკავეთ. ფრთხილად იარეთ თქვენ. რა პრობლემაა, ამის დაკავება რა არის, ამ რა არის ადა. მივიჯერ, ბატონო, მივიჯერ. არა, მე არ მინდა, რა ვიცი, თქვენ. კაცო, ჯერ მძღოლს მივაწოდოთ, მიითვით რა, პირველ რიგში მძღოლს უნდა რა მაგერიდო? არ მინდა რუზე ვარ კაცო, არ მინდა. სოფლისა, რუზე ვარ, არ მინდა კაცო. სოფლისა. არ აქო არც სასუქი არ აქვს თურმე არაფერი. კარგია, მე მიირთვით, აგერ თქვენ აი მე ნაბანაბები ვარ, მე მომეცით რა. მანახეთ რა ბავშვს წაუღებ რა. კი, შეიძლება წაუღებ. ალო. ალო, გენაცვალე. ხო, მე ვარ. გუშინ რომ ფული არ გამოგართვით, გენაცვალე, აი ესა ვარ, ხო? ხო, დიჯეი ბრძანდებით თქვენ, ხო, ვიცი. სიღვარულო, ეხლა რა მინდა? გუშინ რომ ის სიმღერა შეგიკვეთეთ, ხო გახსოვს? ხო, აი ეგ მინდა რომ გავუშვათ რა, ხო, დღესაც, ხო? ხო. ხო, ეძღვნება, ვის ეძღვნება და უკან თეთრი მარშრუტკა რომ მოდის, 61 ნომერს ეძღვნება. აი, შენ ხო. ეძღვნება 157-ებს ყველას, თქვენ შემოგევლეთ და წინ ლურჯი მარშრუტკა რომ მიდის, ალბათ მისმეს ეხლა, უთხარი რომ 25 წუთზე ვიყავი პერეხადნოისთან. ხო, და აღარ გამიჭიმოს, ხო? ხო, გენაცვალე, კარგი. შენ. აუ, მაგრები არიან. იცი რა სიმღერები ექთა მათ? იცი რა სიმღერებია? აუ, რა მაგარია. სიყვარული არ დადი. ნუ აღარ შეიძლება რამდენი რა. რატომ? აღარ შეიძლება კაცო ამ სიზულელების მოსმენა კაცო ამ ხმაზე კაცო რა უმიგრება ეს რა არის ეს კაცო. აი მე დავყროდი კაცო აღარ შემიძლია კაცო რა არის. გამიშვით აღარ შემიძლია მომეცი. დაიცა ქალბატონო, დაიცა. კაცო, თუ არ მოწონს ეს მუსიკა, რას გვაწუხებს, რასა მოდის მარშრუტკაში? მშვენიერი ის არის, არც ის ესმით მაგათ არაფერი, არც რიტმი იციან, არაფერი თუ როგორ არის. თქვენი არ ეწყნარად, არ მიაქციოთ მაგნაირებს ყურადღება. ისა, უკაცრავად. რა მინდა ისეთ კონკასთან რომ მიხვალთ გამიჩერეთ რა. მე რატომ უნდა გაგიჩეროთ? მე არა ვარ მძღოლი. თქვენ არ ახართ მძღოლი და მეც არ გამიკვირდა საჭესთან რატო არ ზის მეთქი. გავგიჟდი. მაშინ იქნებ თხოვოთ მძღოლს რომ გამიჩეროს კონკასთან. მე მერიდება ძალიან და. ისა უკაცრავად კი გაწუხებთ, მაგრამ აი წინ კონკასთან გავიჩერეთ ახალგაზრდა ჩადის. დაიცა გადავალი გავიჩერე. ძალიან გენაცვალე. დაიცა გადახდა არ უნდა ვერ გავიგე. ისა მე მერიდება და თქვენ გადაუხადეთ რაც შეიძლება. მე გადაგიხდით. მე გადაგიხდით. რა საინტერესო ახალგაზრდა იყო რა იყო. თქვენი ტელეფონი რეკავს მე მგონი. ალო. ალო. ალო, გამარჯობათ ბატონო მიხეილ. მე დანიიდან გირეკავთ. ძალიან მოგწონს თქვენი მარშრუტკა. და ეს კი მთელი დანიელი ქართველების სახელით გითვლით დიდ სიყვარულს და რა ვიცი დიდ სიკეთეს და მინდა ურჩიო მთელს ჩვენს მოსახლეობას, რომ იარონ თქვენი მარშრუტკით, მადლობთ. გაიხარე, გენაცვალე. გაიხარე. გაიგე, მაგრები არიან. იქიდან იყვნენ კოკასგან რა. უკაცრავად. ვეჟო. ბენზინი რა ღირს ახლა? ლარი და 30. ლარი და 30. თქვენ და მარჯანიშვილიდან რუსთაველამდე რამდენი კილომეტრია? იქნება 2-3, რა ვიცი. 2. აქ გამიჩერეთ? დაიცა გადავალ. დიახ. აი ეს ჩემი 35 თეთრი. 50 თეთრი ღირს, გენაცვალე მგზავრობა. ნუ რას უკაცრავად? გამოვთვალე და მგზავრობა დაჯდა 30 და მადლობა მიხარი 15 ზეთის რომ მოგეცი კიდე კაცო. ჩადი რა მართლა რა. აი რა ბიჭო. პატივი უნდასცეთ აი მძღოლს საერთოდ რა უწურაკი ხალხი არიან, ვინ არიან ესენი? გაუჩერე რა, გაუჩერე. ისე 15. არავინ არ გაიწერს, ყაჩაღობა არის. არავინ არ გაიწერს. ყაჩაღობა არის. აი მე ნაბანაები ვარ კაცი იარაღი. ყაჩაღობა არის. ფული, ფული, სადა გვაქვს ფული? ფული მოგვეცი. რა ფული უნდა მახტე, გიჟი ხო არა ხარ შენა? მოდი ფული მომეცი კაცო. აი მაგნიტზე რაც არის წაიღე. გამიჩერე რა იქ რო გადახდა. აა გამართი. ორი საიღე, ერთი მერე ჩამოვა. გადახდილია შენი ჯიგარო. ბიჭო, დაინახეთ რა ქნა კაცო? არა. დაახო, იარაღი ამოიღო ეს. რა გიქნა ესა, რა გიქნა? დაინახე რა. რა გააკეთა? ეგ რო დამენახა, იცი რას უზამდი მაგას? იცი რა ამბავს აუტეხავდი რა? ნეტა დაგენახა. მაგას, მაგის კი არ უნდა შეგეშინდეს, იქ უნდა მიუყვირო, გაიგე? ეს ეგ რო დამენახა, მაგას კი არ შეშინდა. გამიჩერე რა ერთი. უნდა მუსუები ესენი. ისა ორი საიღეთ, ერთი დინამოსთან ჩამოვა. დინამოს არ გავივლი. აა არ გაივლით, მაშინ ერთი საიღეთ. და 20 ლარიანი მაქვს და ხურდა არა გაქვთ, ხო? მოიტა, მაქვს ხურდა, მოიტა. აა გაქვთ, აა უი, დროზე. არა, 50-იანი ყოფილა. მომეცი, მაქვს ხურდა, კაცო, მომეცი. აა ვაიმე, როგორ შემეშალა კაცო, აქ შოთა ის 100-იანია. 100 რა გაქვს? ლარი გაქვთ? დოლარი, კაცო, დოლარი, უფ. მომეცი, დაგიხურდაბე, მომე კაცო. რა დოლარი, ის არის ევრო. მომე კაცო, დაგიხურდაბებ, რაც არის, მომეცი კაცო. რაც არის კურსი, მოგცე, მომეცი. რა კურსში დამიხურდავებ? 2 და 2-ია კურსი, მომე დროზე. რა 2 და 2 ბანკში არის 2 და 3. 2 და 2 თუ გაქვს, რას მიჩერებ საერთოდ, ვერ გავიგებ. აა, კაცო, მიდი რა, მიდი რა. რას გიჩერებ და ისა, კაცო, თუ არ მოწონს კურსი, რას ამოდის საერთოდ, რა უნდათ ერთი თქვენგან რა? ხო არ წერია მშვენივრად და თუ არ უნდა დაჯდეს სხვაზე, არ ინერვიულო შენ იარე წყნარად იარე კაცო. რას უშვებიან ამ მძღოლებს საერთოდ, როგორ აწუხებენ? მალადეს თქვენ ამდენს როგორ უძლებთ ამ ნაირებს ერთ? რა ვიწრო სკამებია ეს, რა არის კაცო? ფართო თუ გინდა ალექსანდროვის ბაღში. რა მაგრა უთხრა. აი როგორი სიტყვა მოსწრებული მძღოლია. აი ესეთი მძღოლები მიყვარს მე საერთოდ. სულ მძღოლი კი არ იქნებოდა ესა. იცი რამდენი რამე ექნება დამთავრებული. აი ესეთი ნიჭიერი ადამიანები, კარგია ძალიან. გამიჩერეთ. გაუჩერე რა. გაუჩერე. ო, თქვით მერე კაცო, არ მესმის, ხო ხედა, რომ მოვლად თქვით. დაიცა ჯერ არ ჩახვიდე. აი ერთი საიღე. არ მინდა, ჩადი კაცო, ყველას რო ფული გამოართა, ჩადი, არ მინდა. მადლობა. მადლობაო. მითხარით, ნორმალურად, ფული ეთქობა, მადლობა გითხრა. ნორმალურად მითხარით, არ მესმის ეს ოხერი. ის ბოდიშით რა. ბოდიშით ჩასვლა მინდა და ეს რა ვერსიები გვაქვს? რა ვერსიები გვაქვს და რო გადახვალ გამიჩერეთ? ა ვერსია, ბ. მან სადმე გამიჩერეთ? c. სვეტაფორთან გამიჩერე და დ. რო გადახვალ გამიჩერე. აჰა. ისა და თქვენ გარკვეული ხართ და ისა რომელს მირჩევთ თქვენ რო აგირჩიო? რა ვიცი, მე მაინც დ-ს რო გადახვალ გამიჩერეთ. აჰა. დ მაშინ რო გადახვალ გამიჩერეთ. ხო, რო გადავალ გაიგე. ხო, რო გადახვალ გამიჩერეთ. გადავალ და გაგიჩერებ. გადადით და გამიჩერეთ. გადავალ და გაგიჩერებ. გამიჩერეთ. გაიგო ადამიანმა. გადავა და გაგიჩერებს. რა გინდა ერთი ვიცოდე. აბა შენ იგიდე იქ როგორია ნახავდი ესე. ხო, კარგი. ეცა გადახდა არ უნდა გენაცვალე. ჩემი გადახდილია უკვე. ვინ გადაიხადა? აი ის ყვითელი კურტკა რო ეცვა იმ ბიჭმა გადაიხადა. იმან ერთის გადაიხადა მერე კაცო. ხო და ჩემი იყო ისა კაცო. თვითონ ჩაიყარა აბა. ახლა მიდი რა, ნუ მე მაიმუნებ რა. გადახდა თუ არ გინდა მართლა რა. მართლა თუ არ გინდა. აი საბუთი აჰა ნახე საბუთი. რა საბუთი უნდა მანახო? რა თმინდა შენი საბუთი? ნახე. იაღვეველი ვარ. ჩადი რა, იაღვეველი ხარ თუ ისა ხარ. ესეთი ხალხი. აი მალადეც შენ მოთმენას რა. აი კაცი ვარო შენ უნდა თქვა და აი მოთმენის უნარი მაქვს. აი ესე რამდენი ვიღაცა რაღაციანელი და რაღაცა ამოვა ესე მაგას თუ უსმინე ყველას. ბარე მეც გამიჩერეთ იქ რო გადახვალ და წავალ მე აღარ შეგაწუხებთ და ისე ძალიან კი მესიამოვნა თქვენთან გზავრო. წავედი აბა კარგად იყავით თქვენ. დაიცა გადამიხადე მერე რო ჩადიხარ. კაცო რა უნდა გადაგიხადო? მე ჩემსაც არ ვიხდი, ეხა შენი გადავიხადო კიდე. რატომ უნდა გადავიხადო? ვინ ახარ ახლობელი ხარ ჩემი მეგობარი ხარ თუ რატო ნათესავი თუ რატო უნდა გადაგიხადო? ჩადი რა. შენაირებს უხდი რა კაცო, ჩადი რა მართლა რა. ძღოლო, შოფერო. კარიფო გაიმო სოფლელი. ხიხო. ეხლა ნელა მიხურეთ კარები. მე რა ვქნა, აღარ ჩავიდე? რამდენიანი მომეც შენა? მე 5 ლარიანი. ერთი კრუგი დარჩა და ეგ არის რა, მივალ. აჰა, მივედით, აა. მალე გავა? შეიძლება და გავალ. რაღა შეიძლება სავსეარი კაცო, აღარ მეტერი კაცო. აი მის გაცილებული ვარ ცოტა და აი ესე ძვირფასო მაყურებელო, ყოველდღე ერთი და იგივე, ერთი და იგივე, ერთი და იგივე.